Ethnographical Museum she dress Bury Sahel Bishunis Dardemon Nebashades Leboda, Pilisi, Huinis Festival, Super Mesamed Masvinslops. The Rustatashi Monats Iloba Sartolo Sharsaboli Titmis, Olam Swilly Huinis, Trompaniadam, Ciremaranigas. Festivals at Armodrenilia, Asobit Popular, Litartoli Huinis Sahel Bas, Ojahuri Huinobis, Sartolos Fadas for Rutridan. დღესასწაული, რომელიც მეღვინეობის ტრადიციების მქონე ქვეყნებში დიდი პოპულარობით სარგებლობს, ნელ-ნელა თავს საქართველოსიც იმკვიდრებს. დღეს ხდება 2011 წელს მოწეული მოყვანილი მოსავლიდან დაყენებული ღვინოების დაგემოვნება. ემსახურება ერთ ძალიან მნიშვნელოვან მიზანს, რომ რაც შეიძლება გაიზარდოს ღვინის შესახებ ცოდნა საქართველოში. Უკვე მესამე წელია მაისის ყოველ მეორე შაბათს თბილისში ეთნოგრაფიულ მუზეუმში ღვინის ფესტივალი იმართება. 11 თეთრია, 11 წითელი ღვინო გვაქვს ამოტანილი. მათ შორის არის ისეთი ღვინოები, რომელიც საქართველოში ფაქტობრივად დღეს აღარ დგება. ჯიღაურა საკოლექციო ნაკვეთში დავახენეთ მიკროვინიფიკაციით 70 სხვადასხვა ქართული ჯიშისაგან ღვინო. Წარცეთი ჯიში, რომელიც საუკუნეების განმავლობაში ჩვენი წინაპრების მიერ შენარჩუნებული იქნა, ჩვენ არ გვაქვს უფლება რომ დაიგარდეს. ფესტივალზე წარმოდგენილი იყო საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოტანილი ოჯახური ღვინოები, რომელმაც სადეგუსტაციო კონკურსი გაიარა. Აგრეთვე 27-მა ღვინის მწარმოებელმა კომპანიამ და მცირემარანმა 100 მეტი ქართული ვაზის იშვიათი ჯიშისგან დაწერილი ღვინო წარმოადგინეს. ცნობილი და უცნობი ძველი და ახალი ქართული ღვინოების გვერდით აქ შეხვდებით ისეთი უცნაური სახელწოდების ღვინოებს, როგორიცაა ჭუმუტა, კუნძა, ჩიტისთვალა. როგორც ღონისძიების ორგანიზატორები ამბობენ, ამდენი დასახელების ღვინო სხვაგან ერთად ვერსად ნახავთ. ჯიშური მრავალფეროვნების გარდა უხვად იყო წარმოდგენილი ქვევრის ღვინოც. ყველანაირი კომპანიებიდან დაწყებული და ყველა ის ადამიანი, ვისაც ღვინო უყვარს და ღვინის კეთება უყვარს, აქ არის წარმოდგენილი და წლიდან წლამდე ესეთი ადამიანის რაოდენობა მრავლდება. ეს არის ჩხავერი, რომელიც არის 2010 წლის მოსავლის, რომელმაც მიიღო ოქროს მედალი. რკაწითელი, საფერავი, თავკვერი, ჩინური, ჩხავერი, ქისი, ალადასტური. ეს არასრული ჩამონათვალია ქართული ღვინის იმ უნიკალური სახეობებისა, რომელთა დაგემოვნებაც ფესტივალზე მისულ სტუმრებს შეეძლოთ. ახალი ღვინის ფესტივალი ერთი წლით დაგემშვიდობა.